Kedis municipalitetis mosakhleoba savaraudod 2018 წლიდან ბუნებრივი აირით ისარგებლებს. Აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ სამშენებლო პროექტის შედგენის მიზნით შესაბამისი ტენდერი უკვე გამოაცხადა. სულხან მესხიძე დაინტერესდა როგორ შეხვდნენ ადგილობრივების სიახლეს. დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. Ქედაში ადგილობრივებისთვის გათბობის ძირითად საშუალებად კვლავ შეშის ღუმელი რჩება, რომელიც დიდხარჯებთანაა დაკავშირებული. ნაზი სურმანიძე იმ შეღავათებზე გვიყვება, რაც მუნიციპალიტეტში დაგეგმილი გაზიფიცირების შემდეგ ადგილობრივების ყოფაზე აისახება. შეშაზე ვარ დამოკიდებული და შეშითან მთელი ალბათ მთელი აჭარა, ნუ ზემოთიანი რაიონები. ძალიან მძიმე შრომაა შეშა. ჯერ ბოტანა, ერთფაშა თანხის გადახდა, ვთქვათ, ნადგურდება ტყე ეკოლოგიურად. ბუნებრივი აირი 21 საუკუნეა და ველოდებით ყველა სული სიმწარით, რომ ამის მძიმე შრომას ეგება გადაძრეს ცოტა ხალხსა, შეუსუბუქდეს ცხოვრება. მუნიციპალიტეტის მკაცრი კლიმატის გამო ადგილობრივები გათბობის საშუალებაზე ზრუნვას ადრე შემოდგომაზე იწყებენ. შესაბამისად, ზამთრის სეზონს აქ ყველა მომზადებული ხდება. მოსახლეობის აზრით შეშით გათბობა ბუნებრივ აირზე უკეთესია, თუმცა იციან, რომ საშეშე მერქნის მოპოვებით ტყის ფონდი ნადგურდება. ამ შეშის მოტანაში, ამ დაჭეხვაში ძალიან ძნელია. ბუნებრივი აირი ძალიან კარგია, სუფთა ყველანაირად. ტყე ჭეხება, რა ვიცი, მოტანა ყიდვა, რა ვიცი, არა მაგის საშუალება ზოგიერთებს. Gazi ძალიან კარგი იქნება. Ძალიან შორს გვაქვს თიფს გზებზე. ისე ხდება, რომ ამინდების გამო და ეგეც ძალიან ვნელდება ამ შეშიც მოტანა. თითქმის 70-80% ვისაც შეშა მოაქვს. Და ხარჯებთან, რა თქმა უნდა, დაკავშირებული. Ქედის მუნიციპალიტეტის გაზიფიცირება შესაძლოა 2018 წლის დასაწყისში დასრულდეს. ბათუმი ქედის მონაკვეთის ბუნებრივი აირის მილსადენის სამშენებლო პროექტის შედგენის მიზნით აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ ელექტრონული ტენდერი უკვე გამოაცხადა. პროექტის შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 250,000 ლარს შეადგენს. პროგრამა მოიცავს პირველ ეტაპზე ბათუმი ქედის მონაკვეთზე ბუნებრივი აირის მილსადენის პროექტირებას და მშენებლობას, რომელსაც უზრუნველყოფილი ქნება შემდგომში ქედის მუნიციპალიტეტის დასახლებების ბუნებრივი აირით მომარაგება. მათ შორის ფიქრობთ ხიჭავრის შუახევის მუნიციპალიტეტის ხიჭავრის დასახლებას უზრუნველყოფილი ქნას ამ მიმართულებიდან. Საუბარია მაგისტრალურ გასადენზე სალიბორის მონაკვეთში დაერთება და ქედის მიმართულებით ახალი მილსადენის გაყვანა. ქედის გამგეობაში გაზიფიცირების უპირატესობებზე ამახვილებენ ყურადღებას და აცხადებენ, რომ პროცესში უწყება აქტიურად ჩაერთვება. გამგებელი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტში მცხოვრები სოციალურად დაუცველები, მარტოხელები და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ბუნებრივი აირის სამონტაჟო სამუშაოებისას შეღავათებით ისარგებლებენ. ქედაში ზამთარი 5 თვე მაინც გრძელდება, 5 თვის განმავლობაში აუცილებელია გათბობა და თუ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროექტია ქედის გაზიფიცირება, რომელიც მუნიციპალიტეტს გადაარჩეს როგორც დემოგრაფიული თვალსაზრისით, ასევე ექოლოგიის ეკოლოგიური კატასტროფისაგან. სოციალურად დაუცველი, მარტოხელა ან შეზღუდული შესაძლებლობის პირები არც თუ ისე ძალიან დიდი რაოდენობის არიან და რამოდენიმე თვე იქნება მუნიციპალიტეტი ამ საკითხს აიღებს თავის თავზე. გამგეობის ინფორმაციით მუნიციპალიტეტში დღეისათვის 7125 კომლი ცხოვრობს. ქედაში მოსახლეობის გარდა შეშას გასათბობა არაერთი საბიუჯეტო ორგანიზაცია იყენებს, მათ შორის კერძო სექტორი და საგანმანათლებლო დაწესებულებებიც.